გამარჯობა, მოგესალმებით. მე ვარ გიორგი და ეს არის არხი იდეა პორტალი. წარმოიდგინეთ ასეთი რაღაც. თქვენს მობილურში ათვალიერებ რესტორნის მენიუს, როგორც არის ხოლმე გამოფენილია ესეთი მადის აღმძრელი სურათები კერძების და რა ვიცი, შეგიძლიათ ესე 3D-ში, სამგანზომილებიანში დაატრიალოთ ეს კერძი, დაათვალიეროთ ყველანაირად. აქვს გვერდით თითოეულ კერძს ღილაკი, რომ დაამატოთ ფავორიტებში, ან დაამატოთ კალათაში, ან სხვა რაღაც სტანდარტული ფუნქციები, და არის კიდევ ერთი დამატებითი ფუნქციის ღილაკი, სადაც ხატია, ნუ მაგალითად, ერთი კაი დიდი ქართული ფორმის ცხვირი. Და რა ფუნქცია აქვს ამას? Აჭერთ ამ ცხვირს და თქვენი მობილური გამოყოფს სურნელს, რომელიც ზუსტად შეესაბამება ამ კერძს. Anu tkven shegidzliat sabolo jamshi gaigot am kerzis suni rogor iqonoseba is meore aseti magaliti igive saketebt magalitat parfumeruri magaziistvis sunamoebs atvalieret da tkven shegidzliat aseti ჯადოსნური ფუნქციონალური ღილაკით გაიგოთ სუნამოს სუნი. Ну, ან მეორე ვარიანტი, თუ თქვათ ძალიან შორს რომ არ წავიდეთ ფუტურისტულ ესეთ მსჯელობებში, ცოტა უკან წამოვიდეთ და თქვათ რომ ამას აკეთებს არა თქვენი მობილური, ამ სუნს გამოყოს არა თქვენი მობილური, არამედ გვერდით მდგარი დაახლოებით პრინტერის ზომის მოწყობილობა, რომელთანაც დაკავშირებულია Bluetooth-ით ეს თქვენი მობილური. Მოკლედ, გასაგებია, ხო? საუბარია სურნელის სუნის ინტერნეტით გადაცემაზე და ჩვენი გაჯეთებით, დევაისებით ამ სურნელის შეგრძნებაზე. რამდენად შესაძლებელია ეს უახლოეს მომავალში და რა ვარიანტები არსებობს? მოდით ვიმსჯელოთ ამაზე და მე მინდა შემოგთავაზოთ ორი ძირითადი ვარიანტი. პირველს პირობითად დავარქვათ პრინტერის ანალოგი და მეორეს ნეიროლინკის ანალოგი. Ხვდებით, რომ ეს მეორე არის უკავშირდება იმას, რასაც დღეს აკეთებს Elon Musk-ი, ჩიპი, რომელიც დაკავშირებულია ჩვენს ნეირონქსელთან, კერძოდ ტვინის ფუნქციონალთან. Ну, ара პირდაპირ, მაგრამ დაახლოებით იგივე დანიშნულება ექნება ამ მოწყობილობასაც, რაზეც ახლა მე ვისაუბრებ. დავიწყოთ პირველით, პრინტერის ანალოგი. Რა არის სუნი და როგორ გძნობთ მას? Реалურად სუნი არის, სუნს აგენერირებს ის ობიექტი, ასე ვთქვათ, ზოგადად შეიძლება ეს სითხე იყოს, შეიძლება ეს რაღაცა ორგანიზმი ან რაღაც სხვა ნივთიერება, რომლიდანაც მოდის ეს სუნი, ხო? ეს რას ნიშნავს, რომ სუნი ცალკე რაღაცა კი არ არის, იგივე მოლეკულებია, რომლითაც შედგება თვითონ ეს წყარო, სუნის წყარო, ხო? Ანუ ეს მოლეკულები ამოდიან ჰაერში, ხდება ეგრეთ წოდებული დიფუზია, ერევა ჰაერს. Мере თუ თქვათ ოდნავი ნიავიც რომ იყოს, ამ ნიავს გადააქვს ეს ჯგუფი რაღაც მოლეკულებისა, რომელიც იმდენად სუბუქია, რომ ჰაერში თავისუფლად დანავარდობენ. Შემდეგ ხდება ჩვენი ცხვირის რეცეპტორებზე, ეს მოლეკულები გარკვეულ ელექტრონულ ვიბრაციას იწვევენ ჩვენი ცხვირის სენსორებზე, ყნოსვის სენსორებზე. ეს ვიბრაცია ელექტრონულ სიგნალებს გამოიმუშავებს, ეს სიგნალები გადაეცემა ნეირონული ქსელით ჩვენს ტვინს და მერე ხდება ტვინის იმ ჯგუფში, ნეირონების ჯგუფში, რომლებიც პასუხისგებლები არიან სუნის აღქმაზე. Და ჩვენი ეს ტვინის ნეირონული ქსელი მთლიანად ჩვენი შეგრძნება, პიროვნების შეგრძნება, ასე ვთქვათ, იგებს იმას, რომ აი ასეთი სუნი მიიღო მისმა ცხვირმა და ჰაერში არის ასეთი სუნი, ხო? Ანუ ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ უნდა არსებობდეს მოწყობილობა, რომელიც დააგენერირებს ამ სუნს, იმ სუნს, რა ინფორმაციაც მას მიეწოდება ციფრულად. ეხა იმ ვარიანტის განხილვა, რომ ეს სუნის მოლეკულები რაღაცნაირად გადაეცემა ინტერნეტში, ეს რა თქმა უნდა არ არის რეალური, არასერიოზულია, სისულელეა, არასოდეს ესეთ რაღაცას ადამიანები არ გავაკეთებთ, არაპრაქტიკულია, ასე ვთქვათ, არანაირად არ ჯდება პროგრესში, ვთქვათ, რომც გავაკეთოთ ტელეპორტაცია მისი სრული შესაძლებლობებით. Რა თქმა უნდა, ამას აზრი არ ექნება, თუ სუნს გადასცემ ფიზიკურად, მაშინ ჯობია საჭმელი გადასცემ, ხო, ფიზიკურად. მაგრამ ეს მოდი დავიწყოთ, ეს ამ თემაში არ შედის, შედის უფრო რეალური მომავალი, რა შეიძლება იყოს ამის. მაშ, ესე იგი, ანუ რა ხან ესია და წარმოდგენა გვაქვს, რას წარმოადგენს სუნი ფიზიკურად
ამიტომ შეგვიძლია ადვილად მივხვდეთ, რომ უნდა იყოს სპეციალური მოწყობილობა, რომელიც მიიღებს ციფრულ ინფორმაციას სუნის შესახებ, რისგან შედგება ის და რა ინგრედიენტებისგან შედგება და შემდეგ თვითონ დააგენერირებს, ხო? ახლა რაც შეეხება აღმქმელ მოწყობილობას, ანუ აქ ხორაზია ლაპარაკი, ვიღაც არის, თქვათ, მეორე ბოლოში, ხაზის მეორე ბოლოში, მოდი ასე ვთქვათ, ძველებურად ის მიიტანს მობილურ კერძთან, კერძი რაღაც მოწყობილობა, ანუ აღიქვალს ამ სუნს, გაანალიზებს, რისგან შედგება ის, რა ძირითადი ინგრედიენტებისგან, გარდაქმნის ციფრულ მონაცემებში, ამ ციფრულ მონაცემებს გადმოაგზავნის თქვენთან ინტერნეტის საშუალებით და ეს ციფრული მონაცემები თქვენთან უნდა გარდაიქმნას პირიქით ქიმიურ კონსისტენციაში და შემდეგ ამან დააგენერიროს სუნი, ანუ სუნის გენერატორი დავარქვათ ამას, რომელიც აგენერირებს სუნს. რაც შეეხება პირველ მოწყობილობას, რომელიც სუნს აღიქვავს და აანალიზებს, ეს ახლო მომავალი კი არა, უკვე არსებობს ასეთი რაღაც, მსგავსი რაღაცები, მაგალითად ინტენსიურად გამოიყენება, მაგალითად იმ მოწყობილობებში, რომელიც გავაგზავნეთ მარსზე, კერძოდ რობოტებზე, რომლებიც აკეთებენ ქიმიურ ანალიზს და ამ ინფორმაციას გვაწვდიან ჩვენ, ასე რომ ეს მოწყობილობა უკვე არსებობს, ამის დამზადება პრობლემა არ არის. ხოლო ამ მოწყობილობით რომ ვისარგებლოთ, ესეც უკვე პრინციპში ნაწილობრივ ნახევრად გაკეთებული საქმეა, იმიტომ რომ მაგალითად შეუძლია რესტორნებმა ან პარფიუმერიის ბიზნესმა ესეთი რაღაც გააკეთოს, რომ კონდეს ეს მოწყობილობა და თუ ვინმეს უნდა გაიგოს ინგრედიენტი, კონკრეტული სუნამოსი მაგალითად, ამ მოწყობილობით დააგენერიროს კონსისტენცია და ვისაც ეს დეტალურად აინტერესებს, ციფრული სახით ნახოს, ანუ რისგან შედგება ეს ნივთიერება, ხო, ამ შემთხვევაში სუნა. მაგრამ ეს ნაკლებ პრაქტიკულია და ნაკლებ, ალბათ ბაზარზე ამაზე მოთხოვნილება დიდი არც იქნება და თუ ბაზარზე არ არის მოთხოვნილება, შესაბამისად პროდუქტიც არ იწარმოება, ხო? უფრო ადამიანებს რაც აინტერესებს და რაც უნდათ რომ იცოდნენ, ეს არის ის, რომ უშუალოდ შეიგზნონ ეს სუნი, იმ ვქვათ სუნამოსი ან კერძის. ეხლა ანუ რა პრობლემასთან გავართ სუნის გენერატორის შემთხვევაში? საქმე იმაშია, რომ გასაგებია, რომ სუნები შეიძლება იყოს უამრავი, მილიონობით, ხო? და შეუძლებელია ერთ მოწყობილობაში ჩავდოთ ეს მილიონობით სუნი ფიზიკურად, რომ მერე ამან საჭიროების შემთხვევაში შესაბამისი დააგენერიოს. ახლა რაღაცა ჩინური რაღაც კერძის, რაღაცა ბაყაყის, ნაღველის, ბლომანჟის სუნი მაინც და მაინც რო არიდოს მაგალითად ამ მოწყობილობაში, ხო? ჯობია რომ გამოიყენოთ სტანდარტული მიდგომა ასეთ დროს, როგორც იქცევიან ხოლმე. ანუ უნდა გამოიყოს საბაზო ინგრედიენტები. ახლა მე ამაში, ამ საქმეში საერთოდ არ მაქვს კავშირი და არ ვარ გარკვეული, კერძოდ ეს ხება კულინარიას, ბიოლოგიას, ქიმიას. ალბათ იარსებებს, ალბათ კი არა, იარსებებს რაღაც საბაზო კომპონენტები, რომელთა საშუალებად, რომელთა კომბინაციითაც შეიძლება უმრავლესობა სუნელის დაგენერირება. ბოსტნეულის, ხორცეულის, რა ვიცი, სხვადასხვა საკვებად რაც გამოიყენება, ხო, ხილეულის, საბაზო ინგრედიენტები. მოდით პირობითად დავიღოთ, რომ ეს საბაზო ინგრედიენტები არის, ვთქვათ, 100. ნუ შეიძლება 500-ია, შეიძლება 1000, არ ვიცი ეგ, მაგრამ პირობითად ავიღოთ. ამ შემთხვევაში გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. საქმე იმაშია, რომ რაც მეტი საბაზო ინგრედიენტია საჭირო, ხო, ნებისმიერი სუნის გენერაცია, მით უფრო მოწყობილობებისთვის ეს რთულდება. რთული ხდება ამ მოწყობილობის დამზადება, სუნის გენერატორის დამზადება. ანუ პროცესი როგორია? ეს სუნის გენერატორი იღებს ციფრულ ინფორმაციას, რისგან უნდა შედგებოდეს კონკრეტული სურნელი საკვების ან სუნამოსი მაგალითად. შემდეგ აკეთებს კომბინაციას ამ შემადგენლების, საბაზო შემადგენლების ინგრედიენტებისგან და შემდეგ აგენერირებს ამ სუნს გამოსცემს ჰაერში, ხო? Ну, ახლა გასაგებია, რომ პირველ რიგში ამის დათვლა უნდა მოხდეს შესაბამის სპეციალისტების მიერ, რამდენი საბაზო ინგრედიენტია, მერე უკვე ტექნიკის საქმეა, რომ როგორაა შესაძლებელი ამათი შეერთება უსაფრთხოდ, თქვა, და რეალური შედეგი რო დადოს და რეალური ხარისხი ქონდეს. აი ამაზე ბოლოსაც ვილაპარაკებ, ამ უსაფრთხოებაზე. მაგრამ მოდი ახლა განვიხილოთ მეორე ვარიანტი, რა შეიძლება იყოს მეორე кейსი, ეგრეთ წოდებული ნეიროლინკის ვარიანტი. ნეიროლინკი ვიცით რაც არის, ხო? რაზეც ახლა ილონ მასკი მუშაობს და შედეგებიც არის, რომ მას შეუძლია აღიქვას ტვინის, ესე იგი ელექტრული აქტივობის სიგნალები, გაიგოს კონკრეტულად რას ეხება ეს ელექტრული აქტივობა,
anu ik tsalkeul neironze ki ar aris saubari, ragat ertian neironta jgupebis aktivobazia saubari. Da shemdeg am aktivobis shedegat sheasrulobs shesamamis funktsia. Magalitad tsnobili adres rom twinis sashualebit adamian sheudzlia amodzraos maus. Akha me daakhlobit ese 10 tslis tsin, chota metits. Mașin, es YouTube arhebi didat popularul iarico, arțico principi, rea, gergub s-ar condamna pe YouTube. Da, ce s-a mai statie sau achetebdi, texturi statie sau achetebdi, blogebze sau sa saize personalul saitebze, da, ik mi conda RTS statia, șemdege statia, ramdenime saize gadmova, portie, se ducă da bolos, WordPress, damcea. Da, mi-s link să-ți dau deb. Da, ese heboda chipeps. Anu chipis, ce s-a heb stereotipeps, șișeps, rațar se vops, da, ra, realoba, da, ra, ra, realoba. Este atia, actera și icnema, da, și exiliat, gada, hedut, da, nahot, realurat, ra se heba, ra se izleba, eco, se chipin. Da, scoat și oriz, ramdeni, mi-ți list, șem dgom, vreau să-ți statia gawa kete, ai șuede ciga, kete schideoat, se chipe, bi adamian, ești ceaud ghes, zi, tati funcționali, o, finanțul tranzacție, bi zgan horție leba. Se sa testove ce e gora. Da, nu ara periar mohtar, e mișem de gravitia, cel zemeti gavida, da, că ca n-ar da ceu. Ho, anu am azi visa ubrebkide, da, ik moklet maxnat cu amie, se tiralața, i creați maxnat cu amie, moklet uit cu ehlarom. Ai magalit, ertit funcția, e kneba am ce pisa cu kaushiri. Isro magalit, ertiaro informația se gheb sadamiani, saidalat, patra serveri dan internetit, meorearo adamiani și sa heb informația sa gzauni se scipi. Magalit, gulis cema, cneva, temperatura ro, mis jamtelobaze, mohte zrunu. Anu, am șem tuhași, ce este neironic, am șem tuhași, ertii mimartule bit mușau, sadamiani scan, igheps informația smagra. Și să zileveli asevă pirucuț. Man rața informația gada seps adamien. Scho, kerdo tam șem tuhași razia sau bariro, magalita de se zan, se rum țarmovit ginot, puturistulat, mas, ce anu, sunt și zneba rogorari, ce anu, rogor sa hucere, mecanica, ho, ari serti mimhebi, receptore, viromelți, informația sigeben, ce am de xelit gada semen, nerul xelit gada semen, ce în stuinza, ce în tuini arikos. Ai xelit, ai mșua nații și roceau sate electronii moțcovilor, romeli, ce sa bami impulse gada semen, ho, ce în tuini se arikos, im suns. Ramușul lui Bakis impulsi, saidan movida, scuris receptorii dan tur, alat moțcovilovi dan fond, tauria, zustati givia, rat, realuba și esa bamba, realur suns. Ce nu e etnai atari cu Simpsons. Nu, dacă organismul tot asupra sistema, tlie marto, cirogoraris, ragațe, bisacma, marto, etic, caroda, nahteva. Ragaț procentul la sua organismul, sua sensorul, bidanat, câteva. Pentru că tvitul organismului are etim tliani sistema. Magram, zalian, ahlo si kneba, e simastan, asta ce nu e scuri, a câte sam șem tuhaș. Ai es moțcobilova, tu șezleb, sromku kaușeri, da, aros, tu șezleb, tam izustat, gan horcieleba, sratkma, unda, suni șezleba, superialuri gahteba. Hom, am dorit suke eseti, cena rața ucceret, printeris tipis, romel, cartridge, șeit sau staragat, periodi mușaob, sta generire sune, zna mere utau deba es cartridge, da. Ahali sune bitunda, sunis ingrediente bitunda, date no holme. Ese tira la țara ce gdeba. Ikneva zalian marti virat, sunt tkani mobiluri, miegas informația, cifrul informația, ratipis, ingrediente bia, da, tkani es neirolinki, uke impulse, da, generire, da, tkani im sun zusta ce gdeba. Es uke upro zusti ikneva. Nu, ak, kide șeizleva, dava imaze, o sromili realuri, aromeli ara realuri, kiva to, no șeizleva, cega rogor tkiro organism, este tlian sistema, adam. Magalitat snobiliaro, hmas, piritat, ragat donize, donize, gznot. Ai magalitat, rodisat, choridan, ismis, hmada, gwindat, gargat, gavigonot, adamia, ni structurat, pirsageps, schovele, bice se ikcevia, svato choris. Anu, organismis, organoeps, multifuncțiul daneșmuleba, saertot. Deci, piri ar gamui eneba, uris magiurat, magram, ragat rol stamașos. Ese veșe izleva, cum ne-aș face sfara, ragat sebi stamașos, nu rol, tot ca anima galt. Ho, anu, meure, variantis, funcția gavigat. Ho, ezra ce heba, neirolinks, ro, cu kaushiri tu ga, kete, sam și tu ga și cu kaushiri isari rom, adamiani, atodis informația, magram, am și tu ga și ceva brunot, pirikit. Neirolink, vis chip marom, mi-a atodis informația adamiani, adamiani stuins. Hai să ori ziritadi variantia, romesat principi și teoriul, ce se zlevelia de perspectiva. Eha, ram de han și ikneba, rodis ikneba, es, i se damo kidebulia, bazarze,
მოთხოვნაზე, ასევე ტექნოლოგიებზე და რამდენად ადამიანებისთვის ეს სასარგებლო იქნება, ხო? შემდეგი საკითხები აქ რაც არის, ეს არის სანდოობა და უსაფრთხოება. სანდოობა რა, რომ ახლა მარტივია ციფრული მონაცემების манипуლირება, ხო? შეიძლება კომპანიამ რაღაც არასწორი ინფორმაცია მოგაწოდოს, უფრო მეტი, უფრო გემრიელი სუნი მოგივიდეს, ვიდრე რეალურად არის მაგალითად. ეს შესაძლებელი იქნება ძალიან მარტივად. თუმცა ჰაკერჩიკები, პროგრამისტები ჩაუჯდებიან და ამას რაღაც შეცვლიან. ნუ კომპანიას თუ იკუთვნის, ხო? აი მაგალითად დღესაც არის ესეთი ზოგიერთი სტრაფიკოების ობიექტი, რომელთაც აქვს სპეც მოწყობილობა, სწორედ აი სუნის გენერატორი, ესეთი გვერდით რო ჩაუარო ძალიან მადის აღძრული სუნებია, მაგრამ შიგნით რო შეხვიდე და შეჭამო ის, რავი, წყალს უფრო кайგემო აქვს ვიდრე იმ საჭმელს, რა საერთოდ ვერ кайგებ რისი გემო. ხო, ამ მეთოდ შეიძლება მიმართონ, რა თქმა უნდა, და ეხა ამისთვის ჩვენ ზათ უნდა ვიყოთ, რომ რეკლამა და გადამეტება ასეთ შემთხვევაში შეიძლება იყოს. Ну, მე რა თქმა უნდა, იქ იქნება ესეთი, რაც ძვირფასია, მით უფრო ზუსტ ინფორმაციას გაწვდის, რაც იაფია, მით უფრო შეიძლება რაღაცა манипуლირების ელემენტები იყოს. ეს სანდოობა, რაც შეეხება უსაფრთხოება. რა თქმა უნდა, ეს საკმაოდ სახიფათო თემა, როცა საქმე ეხება ქიმიას და ამ ქიმიის შემხებულობას ადამიანის ორგანიზმთან, შეიძლება ძალიან მარტივად ვიღაცა ჰაკერებმა თქვათ დახაკონ ეს სუნის გენერატორი და რაღაც არასწორი კომბინაციაში გააკეთონ ქიმიური კომბინაცია, რომელიც შეიძლება ადამიანისთვის აღმოჩნდეს მომწამლელი. აი არის ჩემს ბავშვობაში იყო ესეთი წიგნი მე რობოტი, რომელიც ესე იწყებოდა, რომ რობოტის პირველი წესი არის, რომ ადამიანს არ უნდა აავნოს არავითარ შემთხვევაში. ანუ როგორც პროგრამისტები იტყვიან, გაჰარდკოდებულია რობოტში, რომ რაც არ უნდა მოხდეს, ადამიანს ზიანი არ უნდა მიაყენოს. როგორც არ უნდა ბრძანება ქონდეს მას. რა თქმა უნდა, ეს 100%-ით გამორიცხულია, იმიტომ რომ თავისთავად ზიანი არ არის, ასე ვთქვათ, კაფიოდ გამოკვეთილი, მაგალითად, რასაც ეძახიან დათურ სამსახურს, შეიძლება რობოტი დაგეხმაროს, მაგრამ ეს დახმარება შენთვის საზიანო აღმოჩნდეს ხო რაღაც სიტუაციაში. ამ შემთხვევაში იქნება, რა თქმა უნდა, რაღაც ელემენტები, რაღაც დაცვა, რაღაც კანონი, რომელიც არ უნდა, ვთქვათ, რაღაც ნიუტრიერება და ინგრედიენტი არ უნდა შედიოდეს ამ მოწყობილობაში, რომ შემდეგ საზიანო არ აღმოჩნდეს ადამიანისთვის და ამას ექნება რა თქმა უნდა მექანიზმები, რომ სანამ ეს დაგენერირდება რაღაცა ვალიდაცია გაიაროს ამ შედეგმა, რეზულტატურმა პროდუქტმა, რომ ადამიანს ზიანი არ მიაყენოს. ასევე შეიძლება თქვა, თქმა უნდა, თუ ბოროტმოქმედია მისი წყობრიდან გამოყვანა, რადგან ქიმიური ნაერთებია, ასევე უსაფრთხოება მცირეა მისი და რა თქმა უნდა, რაღაც კანონებს და რაღაც შეზღუდვებს თავიდანვე ეს დაექვემდებარება, ისევე როგორც ყოველთვის ხდება ხოლმე, თუმცა ეს არ არის 100%-იანი და ამიტომ რაღაცა საფრთხის ფაქტორები, ალბათობა ამისა იარსებებს. ამაზე სხვათაშორის ზუსტად მოგ საუბარი აი იმ სტატიაში ჩიპის შესახებ. ხო, ნუ პრინციპში აი ეს პერსპექტივა, რომელიც არც თუ ისე შორს არის და რა ვიცი, კიდევ თუ რამე იდეები და ვარიანტები გაქვთ, შეგიძლიათ დაწეროთ კომენტარებში, რა შეიძლება იყოს და რამდენად ადამიანებს გვაინტერესებს, რომ ასეთი სერვისი არსებობდეს ჩვენს ვირტუალურ სივრცეში. გმადლობთ ყურადღებისთვის, მომავალ შეხვედრამდე.